საქართველოს ეკლესია სასწაულად აღიარებს იმ მოვლენას, რომელიც კანონიკურად ექვემდებარება სასწაულს. მოვლენისთვის ამ სტატუსის მინიჭება მართლმადიდებელი ეკლესიის უფლებაა. ასე აფასებენ სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძრის მოძღვრები გავრცელებულ ინფორმაციას სვეტიცხოველში მირონის ხარშვის დროს ტაძრის ჩრდილოეთ კედელზე წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის გამოსახვის ფაქტს. სასწაულის სტატუსის მინიჭება ევალებად არის პროგატია მხოლოდ ამ მხოლოდ საქართველოს ეკლესიისა და საქართველოს ეკლესიის მიერ დანიშნული პიროვნების რომელიც ადგენს და დასტურებს არის თუ არა ეს მოქმედება თუ ესა და ისაგანი სასწაული ვიყავი მირონის ხარშვის მონაწილე თვითონ მონაწილეობდი მის ხარშვაში მსგავსი საქციე და მსგავსი ესეთი ზეციური ნიშანი არ ყოფილა სვეტიცხოვლის მამათა მონასტრის მდელსახური გვიამბობს, რომ წმინდანის გამოსახულება, ფრესკის კონტური, საპატრიარქო ტაძრის კედელზე ბოლო ხუთი წელია არსებობს და ის ტაძრის რესტავრაციის დროს სპეციალისტების მიერ კედლის გაწმენდის შედეგად აღმოჩნდა. თუმცა დღეს უძველესი ფრესკის მხოლოდ კონტურია შემორჩენილი. Арестори комедия, арестори митгома сарцмноебазе да рагаца фанатизм ყოველთვის იწევს გულის გაციებას იმ ადამიანებში რომელიც წმენდი მოდი. ეკლესია აღიარებს იმ სასწაულებს რომელიც თვითონ კანონიკურად მართლა ექვემდებარება სასწაულს, სასწაულს ახსნა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არ შეიძლება ესე ვიღაცის მიერ გავრცელებული რაღაცა სრულ ინფორმაცია გააფეთიშო და აიტაცო და შემდეგ მრევლში გავრცელო. თუ აი გამოვიდა ეკლესიის მოძღვარი კომპეტენტური პირი და თქვა რომ აი მართლა ეს სასწაულია და დაზუსტებით არის ის დაზუსტებული, მაგ შემთხვევაში შეიძლება ერთმანო და მეიღო და შემდეგ ილოცო. ინტერნეტით გავრცელებული ინფორმაციის შესახებ თითქოს ტაძრის კედელზე წმინდანი გამოისახა, წირვაზე დღეს მისულმა მრევლმა არაფერი იცის. Ალიტერატივი ფაქტით დაინტერესდა და სამთავროს დედათა მონასტრის მონაზონს კითხვით მიმართა. ახლა ეს ჩემი მხრიდან ის გამოდის რაღაც სვეტიცხოვლის სამყაროს და შეიქმნას სვეტიცხოვლი. რა მდგომარეა გარდა ხომ მე რა გითხრათ აბა მე. სასულიერო პირები გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებენ და ამბობენ რომ ასეთი მოვლენების თვითმხილველები საპატრიარქოს განცხადებას უნდა დაელოდნენ.